დია ხაბარა, ჩვენ ვართ ყველგანი, სადაც საქართველოა, ყველგანი, სადაც ინტერნეტია. Მადლობა ჩვენ ძვირფას ემიგრანტებს, რომ ყოველთვის ჩვენთან ერთად არიან, გვისმენენ და რა თქმა უნდა მადლობა სრულიად. საქართველოს ვისი რადიო მიმღებით ახლა ძალიან ბევრი გადაადგილდება, დარწმუნებული ვარ, ისეთ საცობები არის და ბევრი გვისმენს, ასე რომ ბედნიერ მშვიდობიან გადაადგილებას გისურვებთ და მივესალმები ჩვენი გადაცემის მორიგ სტუმარს, ნიჭიერ მუსიკოს, მაესტროს. მოგესალმები, საღამშვიდობის. საღამშვიდობის თაკო. როგორ ხარ? აბა როგორ განწყობაზე ხარ? როგორია წინა საახალწო განწყობა? ძალიან კარგი განწყობაზე ვარ, მშვენივრად ვარ და მით უმეტეს, ოდესაც თქვენი სტუმარი ვარ, ამ ფრაზას არასოდეს არ დავარღვევ. ძალიან ბედნიერი ვარ ამ სტუდიაში ყოველთვის და წარმატებებს გისურვებთ. დამდეგ გილოცავ და სულ კარგად ოპერირებ. ძალიან დიდი მადლობა. მეც ასევე გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს და ნუ სანამ შენ სიახლეებზე ვისაუბრებდეთ და სიმღერას დავაპრემიერებდეთ, ნუ ფაქტიურად ხვალ უკვე მოდის 2023 წელი, ხო? და მე მინდა რომ 2022 წელი შევაჯამოთ ძალიან მოკლედ. აი თუ შეგვიძლია როგორი წელი იყოს შენთვის? 22 წელი, სხვადასხვაის ნაყოფიერი წელი გამოდგა, სხვადასხვა პროექტებში ვიმუშავე. და მოკლედ ძალიან, ესე ვთქვათ, ენერგიული წელი იყო ჩემთვის და ვფიქრობ, რომ 2023 ბევრად დატვირთული და ბევრად საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ჩემს თავთან არის რაღაც სიახლეები. კონკრეტულად ეს ყველაფერი ბენდ ზარზმას ეხება. ზარზმა, კი ბატონო. ეს არის შემდგარი ბენდი, ძალიან დიდი ხნის. რამდენი კაცისგან შედგება, რომ გითხრა? 6 კაცი ვართ ბენდში და 6-ვეს მოვიკითხო. და როდის დაარსდა ეს ბენდი? დაახლოებით 10 წლის წინ ჩამოყალიბდა, თორცდები. ეს რაღაცა განახლებები იყო წლებთან ერთად თუ ეს ის ბენდია, რომელიც მოდის მთელი 10 წლის განმავლობაში? ყოველთვის იყო რაღაც სიახლეები ამ ბენდში რა, ყოველთვის და სხვადასხვა ძალიან კარგი პროდუქტს აკეთებდნენ ყოველთვის. შემდგარი ბენდი იყო უკვე. ანუ შენ დაემატე, ხო? მე დავემატე, შენ დაემატე. წელს დავემატე, ზაფხული და მოყოლებული დავემატე და ორი სიმღერის გაკეთება უკვე მოვასწარით ერთად, ერთ ხე ვაპრემიერებთ, შემდეგ კლიპთან ერთად გავაკეთებ და იმასაც მომიტან თავოცილებ. ძალიან კარგი, ესე იგი 2023 წელს ძალიან ბევრი საინტერესო გეგმები გაქვთ, როგორც მივხვდი, ხო? ძალიან საინტერესო და აი სულ სხვანაირად უნდა მივხედავ თქო. და სიმღერა რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ, ანუ ეს არის, ანუ წელს შეემატე შენ ამ ბენდს და შესაბამისად ეს არის რიგით პირველი თქვენი ერთობლივი ნამუშევარი, ხო? ერთობლივი ნამუშევარი, პირველი სიმღერა არის. და ძირითადად აი თვითონ პროგრამაზეც რო ვისაუბროთ, ეს არის ქავერები წარმოდგენილი თუ არის ისეთ სიმღერები, რომელიც პირადად თქვენთვის შეიქმნება, იქმნება? ჩვენ ყოველთვის აი წინამოსვლაზეც გითხარი, რომ ყოველთვის საავტორო მუსიკას ვანიჭებ უპირატესობას მე პირადად და ჩემი ბენდის წევრებიც. ამიტომ ჩვენ ასე ფიქრობთ, რომ საავტორო სიმღერებზე ვიმუშავებთ. ჩვენი გიტარისტი, ვინც არის ელექტრო გიტარაშიც უკრავს, აკაკი ხაბაზიშვილი, ძალიან კარგი კომპოზიტორია, ძალიან კარგი მელოდიებს წერს, ტექსტის დაწერა მეც შემიძლია და ჩაოლებრივად. მაგრამ ეს ნიჭერი ახალგაზრდობა. კი, და მოკლედ ყველაფერი ბენდისგან შემოტრიალებს, რასაც ჩვენ გამოუშვებთ, რა სიმღერებსაც გამოუშვებთ თვითონ ბენდში ტრიალებს და აი რაღაცა გარკვეული გეგმა თუ გაქვთ 2023 წლისთვის? 2023 წლისთვის გარკვეული გეგმა გვაქვს, რომ დაახლოებით ოქტომბრის თვემდე ალბომი ამოუშვოთ და ნახოთ რა დანაურ იქნება რა. ძალიან კარგი, ესე იგი წლის მეორე ნახვაში. ორი სიმღერა უკვე გავაკეთეთ და ვფიქრობთ, რომ რომელ სტუდიასთან თანამშრომლობთ ძირითადად? ზაზაგუჩიტაშვილი სტუდიასთან თანამშრომლობთ, ეს სტუდიოში. კი ბატონო, კარგი. ეხლა რაც შეეხება ახალ წელს, ნუ ჩვენ ბენდის თემას თავისთავად დაუბრუნდებით, სანამ სიმღერას დავაპრემიერებთ, როგორ ემზადები შენ პირადად ახალი წელს? აი მე ტრადიცია ხომ არ გაქვს? სხვადასხვის ყოველთვის ყოველთვის ხვდები კონცერტებზე, ეს ბოლო წლებია რა. და მეკვლე ჩვენ ხა? მეკვლეც მე ვარ, კი. ხა და წელსაც არ დაიღვევა საბოლოოდ ტრადიცია და ანუ კარგი ფეხი გაქვს, მოგწონს ის რომ ხვდები ხალხის განწყობაზე. აი, მინდა რომ აქტიურად ვიყო და აი არ ვიყო დაუშვოთ გაჩერებული რა. ყოველთვის აი მუსიკა არის ჩემთვის ყველაფერი და მუსიკით მინდა რომ ახალ წელს შევხვდე და ყველა დეტალი საერთოდ მუსიკას ეხება ჩემი ცხოვრების. ყველა დღესასწაული თავისთავად და არა მარტო დღესასწაულები, ანუ შემოქმედი ხელოვანი ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხალხთან შეხვედრა, მათთან ურთიერთობა და აი ამ ემოციის გაზიარება ალბათ ამეთ ახმები, ხო? კარგი, საახალწო სუფრაზე ესე იგი შენ არ ზრუნავ. არა, მე არ ზრუნავ საახალწო სუფრაზე. გიყვარს ისე გამორჩეულოთ რა რომელიმე კერძი საახალწო სუფრიდან? რავი, ცოტა ბანალური თუ არ იქნება, გოზინაყი მეც. გოზინაყი გიყვარს? ძალიან, ძალიან. სხვათა შორის მე რო არ მიყვარს, რა გავაკეთე? აი, ემართლა არ მიყვარს. აი, ბებია ჩემის გაკეთებულს რომ მოგიტან.
შეგიყვართ. რაღაცა იმ ტკბილი რომ არის ვერ. ხო და კარგი და ბედობის თემას რაც შეეხება. ბედობის საერთოდ აი ზოგადად ხვამბობენ ახალ წელს რომ როგორც გაატარებო ისეთი წელი გექნებაო. ბედობას ვისთან ერთად შეხვდებიო სწორედ ის ადამიანები დაგებედებაო და შენ შემთხვევაში როგორ არის რამდენად ითვალისწინებ აი ამ ასე ვთქვათ. ყველა სხვადასხვა ვითვალისწინებ და ბედობას სულ მეგობრებთან ერთად ხვდები. ანუ კიდე ის ხალხი დაგებედოს ვინც კი ყავს. რა თქმა უნდა საოცარ გარემოში ხვდები ყოველ ბედობას. ეს მოს სხვადასხვა ტრადიციად. და ახალი წელიც აი 31-დან უკვე პირველიო შემოვაცილებ რომ ძალიან ბედნიერად ძალიან ხალისიანად გავატარო და მოკლედ მე ვფიქრობ რომ საუკეთესო წელი გველოდება წინ. აი ესა კურდღლის წელი მოდის, ანუ კურდღელი კატა 2023 წელს და მსგავს ინფორმაციებს თუ ეცნობ იგივე ყვითელ პრესაში და თუ ითვალისწინებ რომ რაღაცა სახში თონდას პატარა სათამაშო კურდღელი ქონდეს. რა თქმა უნდა. ხო? რა თქმა უნდა. ანუ აღმოსავლური კალენდრის კითხვა. რა თქმა უნდა და მე აუცილებლად ხა ძალიან დიდ სათამაშო ანუ გეგმაში მაქვს უკვე რა. ჩვენ არ შემიძენია, მაგრამ ხვალ უნდა შევიძინო აუცილებლად. ასებია მე ვიძახი რომ მეთქი მომავალ წელს რისი წელი მოდის რომ წინასწარ ვიყიდო ხო რა ის ცხოველი იმიტომ რომ აი როცა რაღაცა დგება ის მომენტი რომ აი აღმოსავლური კალენდრის მიხედვით მოდის აი თქვა ძაღლის წელი ან ღორის წელი ნუ აი ესეთი ფასები თან როგორი დიდი სხვაობა არის ხოლმე რომ აი ხა წელს კურდღელი ღირს აი სასწაულით ან ხა ამხელა და ნუ სხვა ცხოველების ფასი თავისთავად არ არის ეგეთი ძვირი და ასე რომ მეგობრებო მე მგონი კარგი აზრი გამოვთქვი შეგვიძლია წინასწარ 12-ვე ცხოველი შევიძინო წინსრები და საკმაოდ ისე იაფად გამოვა. თან საყვარელი ცხოველია კურდღელი და. კი, საყვარელია ნამდვილად, თუმცა ძაღლს მაინც ვერაფერი ვერ შეედრება ჩემთვის. აუ, რაღაცა მაინც სხვა არის. კარგი, ისევ და ისევ სანამ მიულოცავთ ახლა ჩვენს საზოგადოებას, ვინც გვიყურებს და გვისმენს ნამდვილ შობა ახალ წელს, მოდი ვისაუბროთ შენს ბენზე და ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, იმ კონკრეტულ სიმღერაზე, რომელიც ახლა და პრემიერდება. მოკლედ, ამ სიმღერის მელოდია შექმნა ჩვენმა ვირტუოზმა გიტარისტმა აკაკი ხაბაზიშვილმა. შემდეგ მთელი ბენდის წევრები აი ყველა ჩართული იყო ამ სიმღერის გაკეთებაში. მე მინდა რომ თითოეული მათგანი მოვიკითხო. მოვიკითხოთ, აბა რა უცი. თემო გრიგალაშვილი, დრამერი ჩვენი, ბას-გიტარა ირაკლი გეგეშიძე. კლავიში აშკანა ჩვენი ილანელი მეგობარი ყოს ვენჩი. ოჰო, რა საინტერესოა. ეხლა რომ მოვიკითხავთ მიხვდება რომ ვკითხულობთ. დიდი, იცის ქართული. კი, კი, ვაგემინეთ ხოლმე ერთმანეთს. შენ გიორგი აბესაძე მინდა მოვიკითხო ჩვენი ფრონტმენი, ჩვენი ბენდის. და მოკლედ ამ სიმღერის მელოდია აკაკი ხაბაზიშვილმა გააკეთა. ტექსტი ჩემია. აკაკისია და გიორგისი. ჩვენ სამმა ერთობლივად ესე რაღაც აზრებს ვცვლიდით და დავწერეთ რაღაც ძალიან საინტერესო და მე ვფიქრობ რომ და სიმღერის სახელწოდებაც რომ გვიჩქეთ ახალი წლის ღამეს. აა სახელწო სიმღერა არის, ესე იგი ჩვენს წინა სახელწო განწყობაზე ისრულებს და მთელი ახალი წლები, ესე იგი სატელევიზიო პრემიერა იყო უკვე. ჯერ არ ქონია სატელევიზიო პრემიერა, როგორც ხდება ყოველთვის ჯერ არ დაიდადი და შემდეგ საწყობს. იცი რა არის ხო, ზოგი რაღაც პირიქით აკეთებს, არა და მე ვთვლი რომ ხო, რა მშობა ეხა თან მიმდევრობს. მე მაგალითად აი გუშინ სატელევიზიო პრემიერა ხო იყო ჩემს სიმღერაზე და პარასკევსმა გადაცემა და რა გამეკეთებინა, ანუ ჩემს სატელევიზიო და შემდეგ უკვე ჩემი გადაცემა, რაც ესე გამოდის. ხო, ამ სიმღერის პრემიერებსაც სატელევიზიო საუცხებლად. მაგრამ ზოგადად ისე ერთ რამეში გეთახმები და როგორც ვარ დაკურებული, ანუ როცა ხალხმა მსმენელმა იცის უკვე სიმღერა ხო რადიო ეთერის მეშვეობით და შემდეგ უკვე სატელევიზიო პრემიერა კეთდება, ეს ძალიან ისეთია რა, კარგია, მიხვდი რომ გეცნობა უკვე მელოდია რაღაცა რომელიღაცა შოუში რომ გაჟღერდება და რომ იცი უკვე და რაღაცა ნაწილობრივ უკვე რომ გიყვარს კიდეც და მოგწონს და რაღაცა უკვე გიხარია რომ რაღაცა ეს უკვე ხედავ კიდეც ადამიანს ან ადამიანებს. მეც ყოველთვის ამის მიმდევარი ვარო, ჯერ რადიოში გაკეთდა სიმღერის პრემიერა, შემდეგ ტელევიზიაში. მადლობა ერთგულებისთვის და მოდი სანამ სიმღერას მოვისმენდეთ, მიულოცე ახლა დამდეგი შობა ახალი წელი სრულიად საქართველოს. რადიო არ დაიდარდოს სმენელებს ვულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. მინდა რომ ძალიან ბედნიერები, ლაღები, ხიარულები იყო. ჩვენი გულშემატკივრებიც იქნებიან დაიდარდო სმენელები და ზოგადად თქვენს მთელ შტაბს გილოცავთ და მინდა რომ ძალიან წარმატებული წელი გქონდეთ,
და სულ კარგად ყოფილიყავით ყველა რა. ძალიან წარმატებულად ყოფილიყავით და გიორგის უულოცავ განსაკუთრებულად ასევე ჩვენს მეგობრებს. კი ბატონო, მიულოცოთ. Да, დიდი მადლობა ჩვენთან მომწერებისთვის. მე მინდა თქვენს ბენდს ბევრი წარმატებები უსურვო, როგორც აღნიშნე გვის ალბომი, ის ბევრი კონცერტები, ხალხის გახარება თქვენი შემოქმედებით და ყოველივე საუკეთესო 2023 წელს. ყველაფერი საუკეთესო მოეტანოს პირადად ჩვენთვის, შენი რეპერტუარისთვის, შენი შემოქმედებისთვის და თავისთავად შენი და იმ ბენდის წევრებისთვის, ვინც ერთად აპირებს რომ საინტერესო სიმღერები და პროექტები დადოთ, ასე ვთქვათ, რომელიც შემდეგ უკვე ჩვენს ეთერში დაპრემიერდება. Ასე რომ გავაჟღეროთ სიმღერა, შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის.